პირადად გუბერნატორმა სიტყვა სიტყვით გითხრა, რომ თქვენ არჩევნების დამთავრების შემდეგ გადმოგეცემათ მუსლიმ სამართველოს, მუსლიმანთა სამართველოს გადმოგეცემათ ეგ შენობა. კიდე ასეთი რაღაცა თქვა, რომ არის ერთი წყალი ღავში, ამ ღავის წყალს ჩვენ გავაკეთებთ. ხო და ჯემალ პაკსაძემაც დაგვიდასტურა ასეთი რაღაცა, რომ ჩვენ შეთანხმებულები ვართ და ეგ იქნება ჩვენი არჩევნების შემდეგ. ამ შეხვედრას ეცლებოდა სულ ცოტა 60-50 კაცი მაინც. მრევლი ჯუმის პარასკევის ლოცვა რომ დამთავრდა და გამოვედით გარეთ, მთლიანი მრევლი იყო იქ. რა ჭველი მოსახლეობა არ ყოფილიართ იქ, ანუ შეპირდნენ თუ არა, არ ვიცი, შეკვირდნენ რომ ესენი იძახიან, მაგრამ ესეთი რაღაცა არ უნდა მოხდეს. შენ პირად ინტერესების გულისთვის სახელმწიფო რამაც აქამდე მოგვიყანა მართლმადიდებლობამ და იმან ეს არ უნდა გაკეთო. თუ მართლა შეპირდე, ეს არ შეიძლება. ჯერ ერთი ეს არის, მე კიდე ვფიქრობ სახელმწიფოს ბრალია, რომ რას ქვია, თუ თურქეთის გეშინია, ევროპის გეშინია და ყველას თითის დაქნევის გეშინია, შედალოცილო მაშინ აღარა ქონია ქვეყანა და აქტიური წამოვიდა ეკლესიის მერე. არ ვიცი, შეშურდათ ალბათ, სხვა არაფერი არ შემიძლია ვთქვა. ეს არის შურით გამოწეული. თვითონ არმალავენ, რომ თუ თქვენი ტაძარი ცენტრშია, შევიმეჩეთი, რატო უნდა იყოს მივარდნილ ადგილზე და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, სადაც არის მეჩეთი. აბძანით, გამხელა შენობა აქვთ აშენებული. არ არის 2 კილომეტრი მოხიდან მეორე მეჩეთი. მის გვერდით არის მოქმედი მეჩეთი. ეხლა იმის ჩამოტანა უნდა ციხისუბანში. აი აქვე ვიცით, რომ ტერიტორიას ეძებენ უკვე, რომ ჩამოიტანონ ის მეჩეთი ციხისუბანში. მოხეში მეჩეთია, ციხისუბანში ის უნდა ჩამოიტანონ. ნამინაურში აქვს, ზედუბანში არსებობს, დერცელში არის, ჭელაში არის, კეხოვანში არის. რამდენი მეჩეთი შეიძლება ჰქონდეს 1500 მოსახლეს? მითხარით ახლა თქვენ პასუხი. მაინც რაღაცნაირად არის ის, რომ მუსლიმი ხარ და როცა რომ შენ რელიგიას რომ ლანძღავენ, ამ მომენტში ბავშვისთვისაც ცუდად მოქმედებს. და ეს არ შეიძლება. არც ერთი მუსლიმი მაგ ბიბლიოთეკაში არ შევა და წიგნს გამოიწერს. თუ ჩვენი თვითონ ისეც ამბობი რომ განათლებულები ვართ. თუ ჩვენი განათლება უნდათ, როცა ჩვენ სულში საერთოდ ფსიქიკურად, ფიზიკურად ასე შეურაცხყოფას გვაყენებენ, იმ ბიბლიოთეკაში მაინც არ შევა.